ترجي أخلي يكسر دوت خود شيء من دينار مولى النبي يبوني سامخرت ناتس إلش مسا مدغيات قلدي دوباس إتي شددت فوقوك راس برافرت أوراشي أوسي أدميني داي غوبا دربا داي دارد خلي سوبل بامس إتي زونيدان أوراس أوتس داتي أتسي أدمينيز أورك واتريز برزاني برداسة تليريت أميسا دات قلدي دوبيز رامو رديونشي أوريا تسمت إساتس خوربالي ساخلي وغا داي نرا ასეთი წყალდიდობა არ მახსოვს სიტყვები გამისხდა როდესაც ჩემი სახლი წყალმა წაიღო ძლიერი ხანძრის გამო ციმბირის ქალაქი იაკუცრი კვამბლით დაიფარა ქალაქის ქუჩებში დაბალია ხელოვნობა და შეფერხებულია სატრანსპორტო მოძრაობა მოსახლეობის ნაწილს სუნთქვის პრობლემა შეერქმა მეხანძრები ციმბირში ცეცხლს რამდენიმე თვეა ებრძვიან ძლიერი ხანძრისა და კვამბლის გამო იაკუცკის აეროპორტი დაიხურა დილის 5 საათამდე ყველა რეისი გადაიდო კვამბლის გამო გართულებულია მოძრაობა ქალაქის ქუჩებში მოსახლეობა თავის ასაცავად აერწინაღებს იყენებს აუტანელი სუნია და ეს საშინელება ფილტვებში ჩადის კვამბლი ჩვენს ჯამთელობაზე იმოქმედებს სახას ოლქში ხანძრის 80 კერა დაფიქსირდა წელს რეგიონში ცეცხლმა 700000 ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა კვამბლი რამდენიმე 100 კილომეტრზე გავრცელდა ის დანახვა შეუძლებელია საფხური ისე გადის რომ ვერ ვნახე კვამლის გამო ძალიან ბევრი პრობლემა შეიქმნა ძლიერი სიცხისა და მშრალი ამინდების გამო ციმბირის სხვადასხვა ოლქებში ხანძარი რამდენიმე თვეა მძვინვარებს განსაკუთრებით კრასნოიარსკის მხარე დაზარალდა რთული რელიეფური მდგომარეობის გამო ცეცხლის შაქრობას მეხანძრეები ავიაციით ცდილობენ სირიაში ჰამასთან ახლოს მომხდარი ტრაგედიის ადრილი გაეროს დამკვირვებლებმა დაათვალიერეს. მისი წევრები სოფელ ტრემში ჩავიდნენ, სადაც პარასკევს 200-ზე მეტი მშვიდობიანი ადამიანი მოკლეს. სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის მომხდარ თავდასხმას ბოლო ერთ კვირაში 400-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ევროპაში ჰილარი კლინტონის ორდღიანი ვიზიტი დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანით ქვეყნის პრეზიდენტ შეხვდება. მოჰამედ მორსი და ჰილარი კლინტონი ევროპაში მიმდინარე მოვლენებს დანიშნავენ. შეერთებული შტატები ევროპის არმიას ყოველწლიურად 1 მილიარდ 300 მილიონი დოლარით ეხმარება. სახელმწიფო მდივნის ვიზიტთან დაკავშირებით ევროპელების აზრი ორად დაიყო. ეგვიპტის ეკონომიკის აღმავლობა შეერთებულ შტატებს არ მოსწონს. ამერიკა ეგვიპტის ეკონომიკას არ ეხმარება. ვაშინგტონის ინტერესში არ შედის, რომ ეგვიპტე წარმატებული იყოს. კლინტონის ვიზიტი ეგვიპტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამერიკა სურს გაეცნოს ახალი მთავრობის გეგმებს და დობა გამოუცხადოს. ამასთანავე ეგვიპტი ახლო აღმოსავლეთში წამყვან ქვეყანას წარმოადგენს და ამერიკას ჩვენი ქვეყნის მიმართ განსაკუთრებული ინტერესი აქვს. ნიუ-ჯერსიში სათვალთვალო კამერამ უჩვეულო ავარია დააფიქსირა არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფმა მძღოლმა ავტომობილით დიდი სიჩქარე რომელიც ავტომობილით დიდი სიჩქარით მოძრაობდა შუქნიშნის წითელ ნიშანზე არ დაჩერდა და ავტომობილს დაეჯახა შემთხვევის შედეგად ავტომობილი რამდენიმე მეტრ სიმაღლეზე ჰაერში აღმოჩნდა და შუქნიშნის ბოძს დაეჯახა ავარიის მიუხედავად არავინ დაშავებულა დამნაშავე მძღოლი და პოლიციამ დააკავა ოცდაოთხი წლის სერფინგისტი ავსტრალიაში ზვიჯენის მსხვერპლი გახდა. 5 მეტრის სიგრძის თეთრი ზვიჯენი სერფინგის ზღვის სანაპიროდან 40 მეტრში თავს დაესხა და დაგლიჯა. მაშველებმა გარდაცვლილის ცხედარს ვერ მიერგნეს ბოლო 10 თვეში ავსტრალიაში ზვიჯენის თავდასხმის შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა. გარშემო მხოლოდ სისხლი იყო, არაფერი დარჩა. უზარმაზარი თეთრი ზვიგენი წყალში მოძრაობდა. დაღუპულის გვამთან ახლოს მივედი და სხეულის ნაწილების გამოტანა მინდოდა. მაგრამ ზვიგენი შეფსკენ გამოემართა და იძულებული გახდა უკან გამობრუნებულიყავი. სამხრეთ კორეაში კი ყოველწლიური ტალახის ფესტივალი გაიმართა. სეულთან ახლოს საზღვაო ქალაქ ბორიონში ათასობით ადამიანი ტალახის სასროლად შეიკრიბა. სპეციალურად მოწყობილ დასაბერაუზებში ფესტივალის მონაწილეები ერთმანეთს გასწრებასა და ჭიდაობაში შეეჯიბრნენ. ფესტივალი 24 ივლისამდე გაგრძელდება. ფესტივალის შესახებ სოციალური ქსელებით შევიტყვე, ძალიან კარგი დრო გავატარე. არ მინდოდა გაჭუჭყიანება, მაგრამ როგორც ხედავთ, ტალახი არ ამცდა. ფრანსუა ოლანდი პეჟოს მწარმოებელთა წინააღმდეგ თანამშრომელთა დათხოვნის შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას საფრანგეთის პრეზიდენტი აპროტესტებს. ოლანდის განცხადებით 8000 მუშახელის დათხოვნა დაუშვებელია ფინანსური კრიზისისა და ავტომობილებზე მოთხოვნის შემცირების გამო პეჟო ხარჯების შემცირებას გეგმავს.
roof tools immediately in protest. Peugeot Citroën wants this place closed. The first half of 2012